ერთი წუთი აბამი ასეთი უყურე 2008 წელს მოხდა ეს ყველაფერი. უბრალოდ დღემდე არ გვეუმნებიან რომელი ტერიტორიებია ჩათრეული. დღეს არ ვიცი უსმენე თუ არა აბაშიძე კარასინის შეხვედრის შემდეგ აბაშიძის ინტერვიუ იყო ჟურნალისტებთან და თქვა რომ ჩვენ ოდესას მიუმართეთ 28 ქვეყანასო ევროკავშირს, ნატოს ასე შემდეგ და 28 ქვეყანამ გვითხრათ თქვენი გულისთვისო და საერთოდ ჩვენ ახლა რუსეთთან არ ვაპირებთ ამ თემაზე გაგრძელება საუბრისა და თქვენ როგორ წნარათო კონდათ მიღებული ეს ყველაფერიო და ომის მერე ხდება აი მოლაპარაკების პროცესში გადადითო. ეხლა უყურე ვისთან უნდა გადავიდეთ მოლაპარაკების პროცესში? ჩვენ ვამბობთ რომ ბიბილოვს არ დავალაპარაკებით, მაგრამ ბიბილოვი არის ის ფიგურა, რომელთანაც ჩადის ჟენევის თანათავმჯდომარე და რომელთანაც ჩადის ევროკავშირის ძალიან მაღალ ჩინოსანი და ულოცავენ გაპრეზიდენტებას. ეხლა ჩვენ არ მივდივართ მათთან სალაპარაკოთ, იმიტომ რომ დე ფაქტო არის, ესე იგი უნდა მივიდეთ და რუსებს ველაპარაკოთ იმაზე რომ რა დავკარგეთ მედვედევმა სააკაშვილმა და რა ქვია იტალიელი სარკოზიმ რაზე მოაწერეს ხელი. არა, იცით რა თქმა უნდა, ეხლა გასაჯაროა. მე მესმის, გავატონო ლალი, ის რომ კაი, ანუ მე ზა ქალბატონო. არა, ლალი, ის მე მესმის.